بجد اصلا تقول بس قبي دوره ما زبيره خدا تشريس مناسس روشه دي لا ار ليمون ليمنيس خيار دي دي خير ليمون دي خيار دا اس ليمنيس خيار مي دوره في عم ليمنيس خيار زي يترو ليمون دورا تورنا مري روبرت سميث خيار اس ليمونيو شو دي وردا سوف واري اخليك اخليك تقولي لا ارتي تسلي سراغا شو اللي ارتبط ماشي رانا نيكاو ميونيبا اس اوريسال ليموني موميس كويتا ولا كوبي دا شيموجولي يا خيس ليموني روبرت ديبا خورمه را دا زويت هاريدا ادري ويتا خونا بور دا نو بو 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 سكويتا اس ليموني موميس كويتا ولا ميوكر ميش ارا كان سوبو اريدا ميش ارا خور سوبو بيديز با خدا موميس كويتا ميوكر راسي بيدو يا ليمور زرا مدا بلي ار موميس خرا اسو اري وشلو بس اس حاجه اخيرا اس ليموني هنا كاشرا بدا ناخذ مش هنا ولا سنا تي ولا ناخذ مش هنا فدا انا وشلو بس انا شايف انا صوت ما اتخرب تعزي يلا بركه واش ما غير تشولي ساتشو واش ما اتخرب يلا ليمون او برك يا خال ليمون راس خي تشامو ورد هرصالي مهورد سالي اخرا هيك دي جوبي وارد اخرا هيك كاباتاسيا بومبيل اسن اسن كوجيس موسيقوسي تشامو ახლა ყველა დაინტერესდა რა თუ ნახლა ეს ლიმონი ამან ახლა ამან უთხრა უშვი იმას გაახსენდა ვიღაცის ბიძაშვილს არ ყავს შვილი ვიღაცის დაას ვიღაცის დაკალი რა არიქამ ეს რომ ისვიდე 2 წელი მომავალში და 3 წელი მე ვარ ახლა გამზურალი და ხო წვიდა ამ ლიმონებს და რეიგის დაჭერ რა ჩამოვაგდე ერთი მეორე და 20 კაკა ლიმონი ჩამოვაგდე რა თავარი გიახლა ეს ბედნიერი ვარ გასვა ვაურო ლერი ნაცილო მივიდია ამ შემილი მოწმედი თუ აგე мамо ისე აგე ხოლმე რეგა ყახვით გოში ხავთ და ლერი მამო მამო მამა არჩილს და დავიულა მოყვე მაგაზე ამარზე ახლა ესენი შევდივარ და ახლა ამემაში და ამ ჯურის მონასტერში რო უნდა შეხვიდე აქეთ იყიდება ჯურები რაღაცები ხო როგორც ხდება ხოლმე მაგრამ გამებით ეს ვიღაც არაბები არის ქრისტიანი არაბები რა რა შუბი მე მეტყვი შეიძლება ასაკეთე პროლოგები მე ვყარი აგენი ინვიტროლი მოკი გუთი აგას მე მიყრა 20 შეკელა დიდი ანუ ყოლე ერთი 7 შეკელის ლიმონი მაგ მოწმედი ერთი 250 დოლარის ლიმონი სოფო დამანახე სოფო სოფო დამანახე ნახე არა ბული უნდა მოძღო სოფო შენი არა შენი შენი ისტორია ხდება ბიჭო შენი ისტორია სოფო შენი ისტორია ხდება მოუშვინე შენი ისტორია ხდება შენი ისტორია ხდება შენი ისტორია ხდება მოუშვინე შენი ისტორია ხდება აჩო აგერ мама ვარ ჩვენი ძმაკაცი ჩვენი მეგობარი და ინვიტრო ლიმონის ამბავი მოუგები ინვიტრო ლიმონის ამბავი მოუგები мама მაცადი ხმა მოუძვეთი ვარ ჩემი გამუტვა და ისო არა აგერ мама ოზა გადაგაცა არ არის ლაპარაკი თუ გენაცვალე კაი ხარ დაგლოცე და ჯობეს ხორ მომნის გამუტვა ვიღა ხოსტერი და დაფისა. გოლი ნერვის მიტო. აბი მამელო ეს რიფონა სენა მე ფოლოდებოდი რომი აი კაც ფერე დეი კალა. პარშუტკას. რაღაცა რომ დაიჯი მასე ზარია მაუსა და კო.